რეალურად მასწავლებლებისთვის ხელფასის ზრდა. უცებ ყველას რომ 500 ლარს მოემატოს ხელფასი. ეს ხო არ არის რეალისტური. ანუ სამართლიანობის ჩემეულ ფორმულას ვამბობ ახლა. ეს არის ერთ-ერთი გზა რომ მათ ხელფასი გაეზარდოთ, ხო? დიახ, აბსოლუტურად ერთ-ერთი. გათანაბრება, არ ვიცი რა სიტყვა გამოვიყენო. მაინც არ მეგულება მე მასწავლებელი, რომელიც ახლა იტყვის რომ აი რა кайა 200 ლარამ და მივსებენ დანა მათ და მე რა кайა 200 ლარი რომ მომემატება. ნინო, მადლობა ინტერვიუსთვის პირველ რიგში. რომელიც თქვენ როგორც მასწავლებელს გთხოვეთ იმაში გასარკვევად, როგორ შეიცვლება 1 ივლისიდან მასწავლებლის ხელფასი, თუ არ ვწდები ახლა დაახლოებით 52000 ადამიანი მასწავლებელი საქართველოში არის ამ თავისი მომავალი ხელფასის გამოთვლის პროცესში. 1 ივლისი დასახელდა სწორედ იმ ვადად, ათვლის ვადად, განათლების მინისტრის მიერ, რა რიცხვიდანაც გაიზრდება მათი ხელფასები საშუალოდ 500 ლარით, ასე ითქვა. ოღონდ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მათ 500 ლარი მოემატებათ ან რაღაც პროცენტული ზრდა იქნება, ეს დაექვემდებარება გარკვეულ ფორმულას. ამ ფორმულაშიც მე მგონი ბევრი ახლა ერყვევა, ყოველ შემთხვევაში სოციალური ქსელების აი კომენტარები ამას მოწმობს. ამიტომ თავდაპირველად სწორედ ეს მინდა აქ გკითხოთ, რა იცვლება, რა ხდება. იმიტომ რომ როდესაც ჩავხედე გარკვეულ ჯგუფებში პედაგოგების გამოხმაურებებს, ბევრი იყო დაბნეული, ბევრი იყო გაბრაზებული, ბევრს ჰქონდა არაერთი კითხვა. მაშ რას ელოდით და რა მიიღეთ? ეს არის რეალურად მასწავლებლებისთვის ხელფასის ზრდა? კი ბატონო. Ну, ხელფასის ზრდას თუ მარტო იმას დავარქმევთ, რომ რაღაც რამოდენიმე ლარით ან 1 ასეული ან 2 ასეული ლარით იზრდება, ну, მაშინ ალბათ შეიძლება ითქვას, რომ კი. ოღონდ ხა არის რაღაც სხვა რამდენიმე ფაქტორი, აი საიდან დაიწყო ჯერის თქვა, ხო, აი რა იყო ხელფასი, რას წარმოადგენდა. ხელფასის ძირითად წილს სტატუსიანი მასწავლებლისთვის, ანუ უფროს წამყვან და მენტორი მასწავლებლისთვის შეადგენდა სტატუსის დანამატი. ცალკე რაც იყო საათობრივი ანაზღაურება, ეს იყო ძალიან სასაცილო თანხა, აი ძალიან მაგალითად ჩემს თან ამას მოვიყვანო 23 საათი მქონდა გასულ წელს და 430 ლარი მქონდა ხელფასი დანამატის გარეშე, ხო, 430 ლარი. ანუ ეს დანამატი რომ არ ყოფილიყო, თქვენ აიღებდით ამ თანხას. თქვენი ხელფასი იქნებოდა როგორც მენტორი მასწავლებლის, ხო? წამყვანი მასწავლებლის. ეს იქნებოდა, ეს ხელფასი იქნებოდა და რა თქმა უნდა, როდესაც დაიწყო საუბარი ხელფასის მომატებაზე და ეს მოხდა საკმაოდ დიდი ხნის წინ ნოემბრიდან, გასულ წლის ნოემბრიდან, მაშინ იყო საუბარი იმაზე, რომ ხელფასი გაიზრდება, ხო, აი მაშინ პრემიერ-მინისტრის გამოვიდა 500 ლარით გაიზრდება ყველა მასწავლებელს და ეს აზრი იქნა ატაცებული მასწავლებლები, ცხვებიც, ანუ აი რა მაგარია 500 ლარით მოგეგაგეზრდება ხელფასი, ხო, ესე დადიოდა ეს ნათქვამი, თუმცა არასოდეს არ გაირკვა ვის ეზრდებოდა, როგორ იზრდებოდა. იყო საუბარი რომ ჯერ იანვრიდან, მერე ითქვა რომ ზაფხულიდან, ნუ მოკლედ ძალიან გაიწელა ეს პროცესი. ცვლილებას ელოდით. ცვლილებას ველოდით, რა თქმა უნდა ველოდით, თუმცა ნუ იყო ძალიან სკეპტიკური განწყობაც მათ შორის მეც, ანუ ვამბობდით რომ სანამ არ ჩამერიცხება გაზრდილი ხელფასი არ მჯერა. იმიტომ რომ ხომ წარმოვიდინოთ, ხო, რეალისტურად ვუყურებთ რამდენი მასწავლებელი, ხა ზუსტად რიცხვს არ დავასახელებ, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ხო ძალიან ბევრი მასწავლებელია საქართველოში და უცებ ყოველას რომ 500 ლარით მოემატოს ხელფასი. ეს ხო არ არის რეალისტური. ანუ ვინც თავიდანვე ამბობდა რომ ამის ჯეროდა, მე ცოტა მიკვირდა, იმიტომ რომ ნუ რანაირად ახლა 500 ლარი ყველა მასწავლებელს ამ ბიუჯეტის კვალობაზე, ნუ გამორიცხულია. მაგრამ რაღაცა ახლა უკეთესობის მოლოდინი ალბათ მეტნაკლებად ყოველს ჰქონდა რა, ახლა ვერ ვიტყვი ესე რომ არა, მოლოდინი არსებობდა. ხელფასი რაც აქამდე იყო ძალიან დაბალი საათობრივი და ნუ შედარებით ადეკვატური სტატუსის დანამატი და ეს სტატუსის დანამატი იყო ფიქსირებული. ოღონდ ეს ჰქონდათ მხოლოდ წამყვან მენტორ და ნუ უფროს წამყვან და მენტორ მასწავლებელს. რაც ახლა რეალურად უმეტესობას მე რამდენადაც ვხდები ესე ჩემი გადმოსახედით, აქვს კიდეც ეს სტატუსი ახლა. უსტატუსო მასწავლებელი ხო ჩემ სკოლაში მაგალითად მე რამდენადაც ვიცი არ არის და ასევე არ ამგონია რომ თქვათ დიდ წილს შეადგენდნენ რა მასწავლებლებს, თუმცა ნუ არიან. ისეც ხო წარმოგიდგენიათ, ახლა როგორ შეიძლება ვთქვათ 400 ლარზე ადამიანმა იმუშაოს მასწავლებლად, რაც არის უზარმაზარი დატვირთვა. მე მაგალითად ვერ ვიმუშავებდი ამ დანამატის გარეშე და ასევე უმეტესობა ვერ იმუშავებდა, მაგრამ ნუ ახლა ეგ არ არის მნიშვნელოვანი. ხო და აი ახლა რა ხდება? ეს დანამატი, რომელიც იყო დაახლოებით, ნუ რაღაც ბოლო წლებში, იმის შემდეგ რაც დაიწყო სტატუსების მინიჭება და მაგაზეც მე რა ვიცი თუ და
საინტერესებთ, მოკლედ ახსნე სტატუსები, რას გულისხმობდა. ეს დანამატები რაღაცნაირად ყოველას წარმოდგენაში იყო ის, რაც ჩვენ დავიმსახურეთ, ხო? ანუ თქვენს მოთხოვნებს აუყევით, თქვენ დაგვინიშნეთ და ეს უნდა დარჩენილიყო. აკვე თქვათ მომდი ხო, რომ იყო ეს დანამატი რაღაც 700 რაღაც 1000 და ხო, აი რაღაც მე მაგალითად როგორც წამყვანი ზუსტად ვიცი, რომ ჩემი როგორც წამყვანის დანამატი ხელზე დარიცხული 950 ლარი იყო. და ნუ პლუს რაღაცა სადამრიგებოს და რაღაც სხვა დანამატებს 1040 ლარს ვიღებდი, ესე დანამატის სახით. ანუ ხელფასს მერცხებდა ცალკე, ცალკე საათობრივი, ცალკე დანამატი. ანუ ჯამური ხელფასით რომ ავიღოთ, ეს არ არის ესეთი ღირსეული ხელფასი მასშტაბებისთვის. რა თქმა უნდა, არ არის და რა თქმა უნდა შეუძლებელია, რომ ის პედაგოგი, რომელიც დაუშვათ საკუთარი ხელფასით ცხოვრობს, მარტყამ ხელფასით ვერ იცხოვრებს. ანუ მე მაქვს ეს გამოცდილება და აბსოლუტურად რო არ მქონდეს დაუშვათ სხვა შემოსავალიც, ეს არ არის ის ხელფასი, რომელსაც იცხოვრებ. რომელსაც დაუშვათ ბავშვებს აღზრდი და რაღაც, ხო? მაგრამ ყოველ შემთხვევაში არის ის, რაც მეტნაკლი ხო, ეგრე მუშაობა დავიწყე 66 ლარი მქონდა ხელფასზე, ხო, რაღაცას ვადარებთ თან, ხო? ეს წლების განმავლობაში რაღაც იზრდება და რაღაც ხდება და ნუ ყოველ შემთხვევაში თავს მეტნაკლებად გაგრძნობინებს, რომ გაქვს საყვარელი სტაბილური საქმე, რომელშიც მეტნაკლებად შესაბამის ანაზღაურებას იღებ. ყველა ამბობდა ინტერვიუებში, რომ აძლევდნენ განათლების სამინისტროს წარმომადგენლები, რომ დანამატს ეს არ შეეხება და ლოგიკურიც იყო, როცა ამდენად ჩამოვარდება სახელფასო საათობრივი ანაზღაურება დანამატს, ხო, ლოგიკურია, რომ იფიქრებ, რომ საათობრივი ანაზღაურება იზრდება. და შესაბამისად საათობრივი ანაზღაურება გაიზარდოს ყველასთვის თანაბრად, ხო, აი სამართლიანობის ჩემელ ფორმულას ვამბობ ახლა, რომ საათობრივი ანაზღაურება ყველასთვის თანაბრად რო გაზრდილიყო, ეს იქნებოდა ჩემი აზრით სამართლიანი, იმიტომ რომ ის განსხვავება, რაც თვითონ ამ სისტემამ მოგვანიჭა, ხო, ეს სადღაც სიდან ხوار დაგვეცა ეს სტატუსები. ეს დარჩებოდა, მაგრამ ყველას მოემატებოდა და ასეთი, რა ვიცი, აი ძალიან მარტივია თითქოს. რა მოხდა რეალურად? რეალურად მოხდა ის, რომ დანამატები ფაქტიურად გაუქმდა. ანუ უფროს მასწავლებლებს საერთოდ გაუქმდათ, წამყვან მასწავლებლებს დაგვენიშნა, ნუ 150 ლარი დარიცხული -20% და მენტორ მასწავლებელს 300 ლარი დარიცხული -20%. თანაც ამ დანამატს დაერქვა საიდუმლოებით ახსავსე სახელი ფუნქციური დანამატი. ანუ შეიძლება კიდევ რაღაც ფუნქციებს მიიღოს. ხო, ეს მინდოდა მე რას ნიშნავს თუ იცით? არ ვიცი, არავინ არ იცის ჯერჯერობით, ანუ ეს არც თქმულა. ანუ ეს ძველი დანამატი შემცირდა ამ თანხით, ხო, 150 და 300 ლარამდე. იმას არ ერქვა ფუნქციური, ის იყო სტატუსის დანამატი. ის რაღაც აღარ არის და ახლა არის რაღაც ეგრეთ წოდებული ფუნქციური დანამატი, რაც არ თქმულა ჯერჯერობით რას ნიშნავს. თუმცა ეხლა სწორად გამიგეთ, დიდი ინტერესიც არ გვაქვს ამისი, ეხლა 150 ლარი ამ დარიცხული 120 ლარი, რა ფუნქციების გამო, ანუ არც არის საერთოდ მაგაზე ლაპარაკი და აი როდესაც ესე ხდება ამ აზრის წარმოჩენა, რომ თითქოს მარტო ფულზე იყოს ლაპარაკი, მე მაგალითად ხელფასი რო დავიანგარიშე, იმიტომ რომ ბევრი საათი მაქვს, მოდი აი მასაც ხაზს გავუსვამ, ეს არ არის ჩვეულებრივი სიტუაცია. უმეტეს მასწავლებელს არ აქვს 18 საათიც კი, მე 20 პლუს საათი მაქვს, იმიტომ რომ ნუ მაქვს. ახლა ჩვენ სკოლაში გერმანული გაძლიერებულად და მეტი საათებით ისწავლება და აქედან გამომდინარე მაქვს ეს მეტი საათი და ამის გათვალისწინებით მე ხელფასი მემატება. სადღაც რო დავიანგარიშე, ანუ აი ეს 200 ლარი, აი 200-210, აი რაღაც აი ასეთი თანხით მემატება ხელფასი. აი შეიძლება უბრალოდ აი არის თუ გინდა აი კალამს დემას გათხოვებ და უბრალოდ აი შავად დაგვიანგარიშე, როგორ შეიძლება. ზუსტად ახლა არ მახსოვს 22 საათზე ის საათობრივი რამდენია, მაგრამ აი მე შემიძლია რიცხვები გავიგე. სქემა გვითხარი, აი 1 ივლისის მერე როგორ აიღებ შენ ხელფასი? საათობრივი არის, ამას ემატება. სტაჟის დანამატი, ჩემ შემთხვევაში არის 10 პლუს სტაჟი და ეს არის 40 ლარი. თუ 45, ვაიმე არ შემეშალოს, 40-ან 45, ყველა ვარიანტი მეტი არა. პლუს არის ხარისხი, არის ბაკალავრი, მაგისტრი, დოქტორი და მე როგორც მაგისტრს მემატება პლუს 40 ლარი. და არის დამსადამრიგებლოსი, იმიტომ რომ მე დამრიგებელიც ვარ და ამაში არის პლუს 101 ლარი. ხო, უბრალოდ შე ყველაფერი ხარ. ხო, ეს ყველაფერი დარიცხული, ოღონდ.
და ამას შეიძლება დაემატოს ის რაღაცა ფუნქციური 150 ლარი, რომელიც არ ვიცით რეალურად რას ნიშნავს. ანუ რა რამე ფუნქციებზე თუ იქნება მიბმული, არც მე და მე მგონი დიდათ არც არავინ იმ რაღაც ფუნქციებს არ შეასრულებს 100 ლარად, ხო, რეალურად. ხო, ეს ყველა თანხა თან მოდი გავითვალისწინოთ, რომ არის დარიცხული. ანუ ამას კიდე მინუს 22% აკლდება. ონ საერთო ჯამში ამ ორი წლის განმავლობაში, ორი წელი დაგპირდნენ რომ შენარჩუნდება, თანხა არ მოგაკლდება. არ მომაკლდება. და პლუს 200 ლარსაც დაგპირდნენ, რომ დაემატება. ეს ორალი. არა, არა, 200 ლარი ყველას არ ემატება. ნახე, 200 ლარი ემატება იმას, ვისაც აი ამ მომატების კვალობაზე 200 ლარზე ნაკლები ემატება. აი მაგალითად, ჩემს კოლეგას, რომელსაც ამ გაანგარიშებით მხოლოდ და მხოლოდ 20 ლარი ემატება, იმას ამ 20 ლარს შეუსებენ 200 ლარამდე ორი წლით. თორე ესე პლუს 200 ლარი არ არის. ანუ რაც ვისაც 200 ლარზე ნაკლები ემატება, იმას უსებენ 200 ლარზე. და არადა ესეც ძალიან ისეთია რა, არ ვიცი როგორ დავახასიათოთ, სასაცილო მომენტია, ჯერ ერთი არავინ არ ამბობს ორი წელი რა, რა მაგიური ვადაა და იმის მერე რა იქნება, ხო? გიჩენთ ეს რაღაც არასტაბილურობის განცდას. რა საპირველია და მეორეც ერთი კიდევ, აი რა რანაირი აზრიც არ უნდა იყოს, ახლა მასწავლებს, ვიცი რომ საზოგადოებაში მასწავლებს ისედაც ეჭვის თვალით უყურებენ, ისედაც რას იმსახურებენ, რას იღებენ და ნუ ეს სხვა საკითხია, მაგრამ მაინც არ მეგულება მე მასწავლებელი, რომელიც ახლა იტყვის რომ აი რა кайია 200 ლარამდე და მივსებენ დანამაც და მე რა кайია 200 ლარი რომ მომემატება. ანუ იფიქრო ეს ადამიანზე, ანუ ერთ ვთქვათ ხა ვიღაცამ ხო იფიქრა რომ მოდი ახლა რა გავაბრაზოთ ესენი 200 ლარამდე შევუსვოთ დანამატი. ნუ აი ჩემი ნაცნობები, ვისაც ვიცნობ ამ პირადად ან სოციალური ქსელიდან რაღაც ხა მე კმაყოფილი მასწავლებელი არ მინახავს. ანუ მართლა არ მინახავს. და რაც იყო სოციალურ ქსელში რომ იწერებოდა დადებით, ანუ დადებით კი რა უფრო აი სიმშვიდისკენ მოწოდებები იწერებოდა, რაც ნუ აი შეირგეთ. აი ეგეთი ნარატივი, თორე ეხლა რო ვთქვა რომ ვიღაცა ბედნიერებას ასხივებდა ამის გამო, ეგეთი, რა ვიცი, მე არ ვიცი, ანუ შეიძლება არის, მაგრამ მე არ ვიცი. რატო მოდი გვითხარი, რა არის მიზეზი? აი ამ განს. მიზეზი არის რა? ეხლა მოდი ვთქვათ, 200 ლარი უბრალოდ ვინმეს რო ეთქვა, რომ აი 1 ივლისიდან ნინო 200 ლარი გემატება. ეს ძალიან გამიხარდებოდა. რაც გქონდა იმ ხელფასს. რაც მქონდა იმაზე მომდა. რაც რეალურად ეხლაც ესე დაახლოებით გამოდის ჩემ შემთხვევაში. მაგრამ ნახე რა ხდება. ხო და შეიძლება ვინმე მიგითხროს თუ გამოდის მაგრამ არა, არ მინდა. მართლა არის, შემიძლია უარი ვთქვა მაგმატებაზე. იმიტომ რომ ის დანამატი რაც მე მქონდა მიღებული, ის ხო რო აბსოლუტურად გავქნა. ნახე ხოლმე რა ხდება. ვიღაცებს ზემოდან უყურებთ და რაღაც ესეთი რაღაც კომენტარებიც ხდება ხოლმე თვალში და აქ არ არის ზემოდან ყურება. აქ არის ის რომ რაღაცას მიაღწიე შენი შრომით და არსებობს რაღაც გარკვეული კლასიფიკაცია ხო მასწავლებლების. და ეხლა ნახე რა მოხდა. აბსოლუტურად აღარა აქვს ამას მნიშვნელობა. ანუ ყველა გათანაბრდა, რაღაც ბოლშევიკური გათანაბრება მოხდა, სადაც ერთადერთი რაც განსაზღვრავს ხელფასს არის საათების რაოდენობა. ერთი სიმხრივ საათების ფასმაც მოიმატა, ხო ნინო? ანუ ერთი საათი 96 ლარი გახდა, ხო? მაგან მოიმატა მეტმა არაფერმა. ანუ 96 ლარი დასაწყისში, ნუ მე ცოტა ნაკლებია მატება აქ რაოდენობასთან ერთად, მაგრამ ხო, რაოდენობის მიხედვით. ხო, მაგრამ ნუ რეალურად მაგან მოიმატა რა, ანუ საათებს მიება ხელფასთან. ანუ დღეს ვისაც აქვს მეტი საათი, რეალურად მას უფრო ემატება ხელფასი? კი ბატონო, მას ემატება, მას უფრო ემატება და 100 და მეტი ლარი. ისიანი მასწავლებლების შემთხვევაში მხოლოდ ამ შემთხვევაში გემატება. ანუ მაგალითად მაგისტრის დანამატი, ხა არ ვიტყვი რიცხვს, იმიტომ რომ შემეშლება ზუსტად არ ვიცი, მაგრამ მაგისტრის დანამატი იყოს საკმაოდ იმხელა, რომ ვთქვათ მაგისტრ პედაგოგებს რეალურად აკლდებათ ხელფასი. კი არა, 1000 ლარზე მეტი იყო. ხო, 1000 ლარზე მეტი იყო დარიცხული, 1000 ლარზე მეტი იყო. და იმათ რეალურად აკლდებათ თუ არ მოიპოვებენ რაღაც ძალებით 20 საათს. და ეს ორი სხვადასხვა მომენტია. პირველი ხო, ერთი შეხედვით ხო, აბა რა, მთავარი ხა მასწავლებელი არის საკლასო ოთახში და რამდენ საათს ატარებს, ის არის განსაზღვრული. პრინციპი არ არის მცდარი. ანუ თავიდანვე ვთქვი, რომ კი, უნდა ზუსტად ამ საბაზო ხელფას უნდა მომატებოდა. მაგრამ როდესაც მხოლოდ ეს არის განსაზღვრული ამ შემთხვევაში და თან კიდევ სკოლების უმეტესობაში არსებობს ასე ვთქვათ საათების დანამატი, დეფიციტი ბოდიში. აი მაგ შემთხვევაში ნახე ორი სხვადასხვა მომენტი ხდება. ერთი ის, რომ ნუ საათებზე გამოცხადდება ბრძოლა წესების გარეშე. ეს აქამდე ეს იყო შედარებით შეკავებული, იმიტომ რომ აი მაგალითად, როდესაც მასწავლებელს ჰქონდა სტატუსი ან მასწავლებელს მე მქონდა დანამატი სიტყვაზე, ხო? რაღაცნაირად კოლეგიალური მომენტი ყოველთვის ფუნქციონირებდა და ყოველთვის ფიქრობდით იმაზე, რომ საათები მეტნაკლებად თანაბრად გადანაწილდეს, რომ მაინც დანამატს ვიღებ, მიუხედავთ იმისა, რამდენი საათი მეკნო, 15 პლუსიდან უკვე სრულად ვიღებდი დანამატს. 15 საათი იყო ის ზღვარი, რაც უნდა მქონოდა.
და შედარებით გათანაბრდეს ის რომ თქვა საათები ძალიან მეტ ნაკლებობა არ იყოს მასწავლებლებს შორის. და ეხლა მე მგონია რომ სკოლების უმეტესობაში ეს ასე აღარ იქნება, იმიტომ რომ ბუნებრივიც არის. ანუ ყველას მოუნდება მეტი საათი? იმიტომ რომ ხო ის რაღაცა, მაგრამ ეს მეტი საათიც ასე ხომ არ არსებობს? აი ხა მეორე მომენტი, აჯერთი არ არსებობს. მეორეც ერთი, ამით აი მე ეს წავიკითხე კიდეც ქლებში და მეც მიფიქრია ამაზე რომ იკეტება ფაქტიურად სკოლის კარი ახალგაზრდებისთვის. იმიტომ რომ აი ჩვენთანაც ახლა ბოლო წლებში საკმაოდ ბევრი ახალგაზრდა კოლეგა ძალიან ახალი სისხლი და ახალი გონება და ესე შემოვიდა სკოლაში, იმიტომ რომ იყო იმის საშუალება, რომ საათები გადანაწილებულიყო და რო იქნებოდა რაღაც ძმნი, თუნდაც ნაკლებ საათებზე, მაგრამ ააძლევდა სკოლა საშუალებას ახალგაზრდებს, რომ დაეწყოთ მუშაობა. და აი ახლა მე ვერ წარმომიდგენია, რომ სიტყვაზე 10 საათი რომ მორჩეს, საიდანღაც იქ ვინმე ახალი მიიღონ. ანუ აღარ მოხდება ეგრე. ყველა ეცდება, ვინც ახლა მუშაობს, რომ მიიღოს მეტი საათი, რომ მიიღოს მეტი საათი. და ეს ახლა ბუნებრივიც არის, ხო? ანუ მე ვერავის, ანუ ვერც ერთ ჩემს კოლეგას ვერ დავამუნათებ, რომ აი რატო ესე არ უნდა მოიქცე, ანუ ადამიანი მუშაობს, უნდა შესაბამისი ანაზღაურება. ნინო, ანუ რა მაინტერესებს, ვისაც აქამდეც ჰქონდა მეტი საათი, მაგრამ არ ჰქონდა აი ეს მენტორი თუ წამყვანი მასწავლებლის სტატუსი. რეალურად ამ ადამიანებს შეგვიძლია, სწორია რომ ასე ვთქვათ, რომ ამ პედაგოგებს ეზრდებათ ხელფასი ყველაზე მეტად. ყველაზე მეტად ეზრდებათ. ეს არის ის ხალხი, ვისაც და შემისწორე თუ ვწდები, ვისაც ვთქვათ არ ჩაუბარები ამდენი გამოცდა, ეს აქტივობები არ უკეთებენ, რაც გიწევდათ, იქნებ ამაზე ვთქვათ რისი გაკეთება გიწევდათ. ეს ხალხია, ვინც არ ვიცი, ისიც არ მინდა რაღაც შემეშალოს და ვთქვა, რომ თვით განვითარებაზე არ ზრუნავდნენ, მეთქი შეიძლება ესეც არ იყოს სწორი ნათქვა, არ ვიცი, მაგრამ აი ხო, ვერ განვაზოგადებთ ეგეთ შეფასებას, მეც მიჭირს. თუმცა მასწავლებლებისგან მოვისმინეთ და ამიტომ რეალურად ეს გამოცდები, რომ გამოცდების პროცესი, რომელიც დაიწყო უფრო ადრე ვიდრე ეს ყბადაღებული სქემა შეიქმნებოდა, გამოცდების პროცესი დაიწყო 2010 წლიდან და 2010 წლიდან მოყოლებული, როდესაც მასწავლებელს არ აქვს ჩაბარებული თავის საგნის გამოცდა, ხო? ან ორი ვარიანტია, ან პრინციპულად რაღაც მიზეზის გამო არ უნდა და ნუ მე ბოლომდე ვერ მივყვები ამ ლოგიკას, მაგრამ ნუ ვუშვებ, რომ არის ეგეთ შემთხვევაც, რომ პრინციპულად რაღაცის გამო არ უნდოდეს. და ან მეორე რომ ვერაბარებს, ან თავის საგნის კომპეტენციას ვერ ადასტურებს. არიან ესეთი მასწავლებლები სამწუხაროდ. ეხლა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ესეთ მასწავლებლებსაც არ მინდა რაღაც არაკოლეგიალურის გამო, შეიძლება გამოსცეს ვერაბარებდეს, მაგრამ თქვა საკლასო ოთახში გადასარევად მუშაობდეს და ეს გადაცემის უნარი ისეთი კონდეს, რომ რაღაც ხო ყველაფერის დაშვება შეიძლება, მაგრამ ნუ ხო უნდა რაღაც ზოგადი სურათი დავხატოთ. და აი ასეთი მასწავლებლები რეალურად ეხლა ყველაზე უკეთეს სიტუაციაში აღმოჩნდნენ იმ გაგებით, რომ პროცენტულად მათ ყველაზე მეტი ემატებათ. და რეალურად ეხლა მეც და რაღაც მაგისტრი მასწავლებელი, ჩემი კოლეგა რომელიც არის მაგისტრი, დოქტორი და რომელსაც 19 ლარი ემატება ხელფასი, ხო? ანუ ძალიან და აი ეხლა ესენი ყველანი აღმოჩნდით ერთ სიბრტყეზე. და აი ზუსტად ეს არის ძალიან შეურაცხყოფელი, სწორად მინდა გავამოთქვა, რომ ეს არ არის ის სტატუსი, რაც ჩვენ გვაქვს, ეს არ არის საიდანღაც არ მოგუყვა. ანუ ჩვენ ამ სისტემამ მოგცა ეს სქემა გარკვეული კრიტერიუმებით, გარკვეული წესებით, რომელიც მივიღეთ, ნუ ამ სქემას მეც პირადად და ბევრი თავიდანვე სკეპტიკურად უყურებდა და რატომ ახლა? იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოთხოვნა იყო და არ იყო ჩადებული რაღაც ბერკეტები, რომელიც რეალური კონტროლის მექანიზმს წარმოადგენდა რა, მაგრამ აი ხო რაღაცას ფიქრობ, რაღაცას აკრიტიკებ, მაგრამ ნუ გთავაზობენ და აკეთებ მაინც. ესეც ადამიანური მომენტია. ჯერ ერთი რაღაც გამოწვევაა და გინდა რომ საკუთარ თავს დაუმტკიცო, რომ ესეც შეგიძლია. მეორე რეალური დაინტერესება. ეს მინდა მეკითხა, ნინო, ყველა რაღაცა თვით განვითარებისთვის ესეთი მოტივირებული აკეთებდა და ერთვებოდა ამ სქემაში, თუ მაინც მთავარი იყო, რომ ხელფასი მეტი ჰქონოდა და ერთიც და მეორეც, ეხლა თვით განვითარებაზე ორიენტირებულობა მაინც არ არის საბოლოო ჯამში ხელფასზე მიბმული. იმიტომ რომ მე მაგალითად, ეხლა მე გერმანულის მასწავლებელი ვარ და ძალიან ბევრი ისეთი ტრენინგი, ისეთი სტიპენდია ვთქვათ, მიმიღია საერთო გერმანული ორგანიზაციებიდან და ისეთი რაღაც გამივლია, რასაც არც არანაირი საკრედიტ ქულით არ ანაზღაურებულა, ასე ვთქვათ რა. და ანუ ვიცოდი წინასწარ რომ ამაში არცაც არ მივიღებდი, მაგრამ ვიცოდი რომ ეს მე მჭირდებოდა და ამას ვაკეთებდი. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ხა სხვა მასწავლებლებსაც, ვისაც ქონდა ეს დამოკიდებულება და ნუ ხა საგნების მიხედვით მე ვერ ვიტყვი რა და როგორ, მაგრამ იყო ისეთი რამ, არის ბევრი ისეთი რამ, რაც სულაც არ არის გათვალისწინებული, არ იყო გათვალისწინებული სქემით, ხო? კარგი, რაც შემოგთავაზეს, იმას მივყევით.
გავაკეთეთ კვლევა, ეხლა საუბარია რომ აი ბევრმა კვლევა იყიდა. თუ ბევრმა კვლევა იყიდა, მაშინ შენ შემოწმეის მართლა იყიდა თუ არა, ხო? ანუ პრობლემა იმაში კი არ არის, ვინ როგორა ვიღაცამ არაკეთილს ინდისერად გამოიყენა ეს შემოთავაზება. პრობლემა იმაში რომ შენ რატო უშვებ ამას? ანუ თუ უშვებ ამას, მე აღარც უნდა მოითხო. ანუ რატო ხა მე მაგათეთ გავაკეთე კვლევა ჩემს კოლეგასთან ერთად ინტეგრირებული ქართული სწავლებასთან ერთად ორი სამოდელო გაკვეთილი, ერთი ღია გაკვეთილი, რომელზეც სამეცნიერო წარმომადგენელი დამესწრო. ნუ მაგას წინ უძღოდა რაღაც პატარ-პატარა აქტივობები და ანუ შრომა არის რომ შევაჯამოთ. საკმაოდ ბევრი რომ იყო ეს სტატუსი და დაიმსახურებინე დანამატება. მე 3 წელი ვიყავი ფასილიტატორიც, ანუ ეს ზანაც არ მინდოდა, იმიტომ რომ არ მიყვარს ეს რაღაცა საბუთო მანე, ნუ მომიწია უბრალოდ რაღაცა კოლეგიალურ ამბავში, ვერ თქვი უარი და მე მიწევდა ასევე აი ამ სქემის ფარგლებში ოქმების ატვირთვა სისტემაში და ზუსტად ვიცი, ანუ რეალურად ვინც რას აკეთებდა და როგორც აკეთებდა, ჩემს ხელში უნდა გაევლო რა. და აი ნამდვილად ვერ ვიტყვი რომ ეს იყო რაღაც ის რომ აი ხალხმა არაფერი არ გააკეთა და ვინმეს ესე მო. ხო. კიდევ ერთხელ ვისეს თუ ვინმეს ასე გააკეთა, მაშინ მე კი ნუ დამსჯი ამის გამო, ვინც მართლა ყველაფერი კეთილს ინდისერად გავაკეთე. ნუ ეხა ასე ისე არ გააკეთებდი ისმის ხოლმე ეგეთი კითხვა. ეხა სამოდელო გაკეთოს ისე არ ჩავატარებდი, ანუ რა თმინდა, ანუ არ ჩავატარებდი. ზუსტად ვიცი ჩემ გაკეთილს როგორ ვატარებ და მართლა ნებისმიერ დამსწრე მოვიდეს და ნებისმიერ ძო შეომიღოს კარი. მაგრამ ეხა სამოდელო გაკეთოს რაღაც გაწერილი წესების მიხედვით ისე არ ჩავატარებდი ნამდვილად. რაღაცებს რა თქმა უნდა, ეხა კვლევასაც სიმართლე რომ თქვა არ ჩავატარებდი რა, ანუ არ ვარეს მეცნიერი ერი ტიპი, რომელსაც კვლევა უნდა ჩაატარო რაღაცის, რაღაცებს არ გავაკეთებდი, მაგრამ გავაკეთე. იმიტომ რომ, ნუ იყო мотиваცია ჯერ ერთი ის, რომ ნუ აი რაღაცას გააკეთებ და მიაღწევ რაღაცას და ბოლოს და ბოლოს მე უფრო მეტი სივრცე გექნება შენი საქმიანობის. ეგეც ხო არის. რო არი ფიქრებ ამ რაღაცებზე და გექნება მე შენი სივრცე, რა თქმა უნდა ხელფასიც. ნინო, ეს რაც ახლა მოხდა, მოხდება. გათანაბრება, არ ვიცი რა სიტყვა გამოვიყენო. თავისუფლად შეიძლება გამოიყენო, იმიტომ მართლა ეგ არის. 150 ფუნქციური ლარი. არ ვიცი შემიძლია აქცირებს мотиваციას იმ მასწავლებლებში, კი არა და ყველა მასწავლებელში, ვინც ისწრაფოდა აი ამ განვითარებას. მე ვამბობ და ანუ ჩემს კოლეგებთანაც ვამბობ და ახაც ვიტყვი რომ ნამდვილად რამდენი წელს დავრჩები ამ სისტემაში, მე ვიცი და მაქვს ჩემი გზა, ასე ვთქვათ, როგორ შემიძლია რაღაცა ახალი შევისწავლო და განვითარდე. ეს სულ არ არის ვთქვათ დაუშვათ სამინისტროს მიერ შემოთავაზებული რაღაც განვითარების, პროფესიული განვითარების გზები. ნუ მე ხა როგორც უცხოენის მასწავლებელს მაქვს რაღაც ამ განვითარების საშუალება, მაგრამ არასოდეს არ მივიღებ არანაირ სამინისტროს მიერ შემოთავაზებულ აქტივობაში მონაწილეობას. ნუ არ მივიღებ, არ დავკარგავ მაგისტრის დროს და ენერგიას. ჩამომა ლაბორანტონ, ანუ რეალურად რაც უნდა ისქნან, აღარ მაინტერესებს. რამდენი საათიც მექნება, იმდენ საათს ჩავატარებ კარგად, რამდენსაც ავიღებ, იმდენს ავიღებ. ეს არის და ოღონდ ნახე, აი ეს დამოკიდებულება მე მართლა გულშველად შემიძლია ვთქვა რა, რომ აი არ მინდა ხა ისე გამომივიდეს ამ პარტავნულად, მაგრამ რეალურად მასწავლებლის საუკეთესო ნაწილი ფიქრობს რა ეგრე. ანუ ხა ისე გამომდის, რომ თქოს მე ჩემ თავსაც ესე მოვიაზრებ, მაგრამ არა უჟავს, რეალურად არის რომ მასწავლებლის საუკეთესო ნაწილს აქვს ეს განწყობა. და ზუსტად ამ გადაწყვეტილებით, ამ ახალი სახელმწიფო პოლიტიკით, აი ამ საუკეთესო ნაწილზე მოხდა დარტყმა. და კიდე ბოლომდე არ ესმის ვიღაცას, რომ აქ საუბარი არ არის 200 ლარზე რა. აი მართლა არ არის საუბარი 200 ლარზე, არამედ საუბარია იმაზე, რომ აი ეს გადაუსვეს ხაზი შერაც აქამდე გაგიკეთებია. და რა, ახლა ეგ არ არის მარტო პედაგოგების პრობლემა, მე მგონი მშობლების, ბავშვების, ანუ თუ სიტყვაზე მასწავლებელს დაეკარგება ეგ мотиваცია, რომ გაიზარდოს, რაღაც მეტი გაიგოს, რა ვიცი, 1000 პროექტი შეასრულოს და ასე შემდეგ, და ამას აკეთებდნენ. ახლა მე ვისაც ვესაუბრე, არაერთ მასწავლებელს ყველა ამბობდა, რომ ხო, ისინი რეალურად რა, ალბათ ამას დაგინც არაკეთებდა, ის ხო საერთოდ არ გააკეთებდა. მოდი ვთქვათ, რომ კარგი მასწავლებელი რასაც თვითონ საჭიროა ჩათვლის, იმას მაინც გააკეთებს. ეგ არ არის რომ აი რაღაცის გამო არ გავაკეთებ. მე ვგულისხმობ აი ამ ფორმალურ ჩარტულ, ჩვენ ყველანი ვიყავით სქემაში, ჯერ მღელი გვედგა რა, სქემაში ვიყავით ჩარტულები და რაღაცეებს მე რომ გავაკეთებდით, მე უნდა დაგვეწერა ეს რაღაც დოკუმენტის ფორმა მიგვეც, ანუ ამას აღარავინ აღარ დაწერს, აღარავინ აღარ გააკეთებს ასეთ რაღაცას, მაგრამ რა ვიცი, ხო, კარგი მასწავლებელი რა თქმა უნდა კლასის საჭიროებიდან და მოსწავლების საჭიროებიდან გამომდინარე, ეგ ჩვეულებრივად ნუ პროფესიული ცხოვრების შემადგენელი ნაწილია, რომ რაღაცას მაინც გააკეთებს, ოღონდ არა იმის გამო. და რაც შეეხება იმას, რომ შემცირდება ესეთი
პლუს საგაკვეთილო აქტივობები რა, რა თქმა უნდა შემცირდება. ანუ თუ საათები გაიზარდა მასწავლებელმა, როდის ხა უნდა დარჩეს ეს დრო, რომ რამე სხვა გააკეთოს. რა თქმა უნდა, ანუ გაკვეთილი ხო არ არის ხა მარტო ის 45 წუთი, რომელსაც საკლასო ოთახში ატარებ, ხო? ანუ ეს მოიცავს ძალიან ძირითადად გონებრივად მომზადებას. Ну ეხა გამოცდილი რაღაც დიდი სტაჟის მქონე მასწავლებლები ამას ძირითად გონებაში ალაგებენ და ისიც რომ ვთქვათ რაღაცა ჩამოწერო, მე მაგალითად ახლაც ხშირად გამიკეთებია რომ რაღაც ჩამომიწე, რაღაც მომიძებნია, რაღაც ინტერნეტიდან ამომიღე, რაღაც. ეს ხო დროს მოითხოვს. ხა არ ვიცი 25 საათი რო ექნება, მასწავლებს თუ ექნება, ანუ რეალურად არ ექნება, მაგრამ დავუშვათ. ის და დღეში ხუთის გაკვეთილის ჩატარება რომ მოუწევს. ყველა გაკვეთას ერთნაირ ხარისხის ხო, ეს მინდოდა მეკითხა, ანუ დღის ბოლოს ის გაკვეთილი როგორი იქნება? არა, არა, გამორიცხული. მეც ხა ის მასწავლებელია, რომელიც ბევრ გაკვეთილს ატარებს და მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი ყველა გაკვეთილი ხარისხობრივად ერთნაირი არ არის. ამ მცირე საათიანი მასწავლებლები რას იზამენ? აი ვისაც აქვს ცოტა საათები. იბრძოლებენ რომ მოემატონ საათები. ეს არის ერთ-ერთი გზა რომ მათ ხელფასი გაეზარდოთ, ხო? დიახ, აბსოლუტურად ერთადერთი. ანუ არაფერი. ხო, მაგრამ ზოგი სკოლა, ზოგ სკოლაში საერთოდ არ არის ამ შესაძლებლობა, ხო? კი ბატონო. რაიონებში არამხოლოდ ამბობთ. ხო, ესეა. აი ხა მე აი სტატუსიანი მასწავლებელი, რომელიც მცირე კონტინგენტიან სკოლაში მუშაობს, მიიღებს 2 წელი 200 ლარიან დანამატს, იმიტომ რომ ცალსახაში უმცირდება ხელფასი, ან მოემატება რა ვიცი 10 ლარით და პირობითად ვიძახი რა თქმა უნდა და 2 წელი მიიღებს ამ 200 ლარიან დანამატს, რომელიც ანუ არის არა ავტომატური, ანუ ივსება ის დანამატი პლუს 200 ლარი არის და მე 2 წელს მე რა იქნება არ ვიცი. ანუ რეალურად მართლა ცუდი კი არ არის. აი ამას მინდა ძალიან ხაზი გავუსვა რა, რომ ცუდი კი არ არის საათების საათობრივი ანაზღაურება იზრდება, ეს არის სწორი. მაგრამ ეს არ უნდა იყოს ერთადერთი რამ, რაც განსაზღვრავს ხელფასს, თორემ მერე უკვე რაღაცა ის ცუდი ბიძგები წავა. იგივე კორუფციის მომენტები რაღაც გარკვეულ სკოლებში, ხო? როცა დირექტორი და კათედრის ხელმძღვანელობა განსაზღვრავს საათების რაოდენობას. ეს კი ეს მინდოდა მეკითხა და ბარემ მკითხავ, ანუ რა გამოწვევებს ხედავ, რა საფრთხე შეიძლება გააჩინოს ამან? ანუ რეალურად საათების განაწილების ამბავში პროცესში არის დირექტორი ჩართული, ხო? მეტნაკლებად არის, ანუ ზირთად კათედრის პრეროგატივაა, ყოველ შემთხვევაში ჩვენთან ასეა, მე მსმენია რომ ზოგ სკოლაში დირექტორი პირდაპირ ანაწილებს, ან ჩემთან ესე არ ხდება, კათედრა ანაწილებს, დირექტორი ნუ თავის თანხმობას გამოხატავს, ან შეიძლება რაღაც ვქვათ რაღაც დაინტერესდეს, რაღაცა კორექტირება შეიტანოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დირექტორს აქვს უფლება რომ მიიღოს ამაში მონაწილეობა და ეხლა ყველა კეთილს ინდესიერებაზე ხო ვერ დავდებთ თავს არა. Ну, нахავთ ალბათ ივლისის მერე რა იქნება. ეხლა პრინციპში ყველა არის იმ პროცესში, ამ არითმეტიკაში დათვლის ვის რამდენი ერგება. ხო, ესეც რაღაც ისეთია. ანუ ბევრი ვერ გარკვეულა და სახალისო ვიდეოებიც ვრცელდება, თუმცა სახალისო საქმე. კალკულატორები იქნება. არ არის ხო? ერთ-ერთი პედაგოგების ჯგუფში დაიდო სპეციალურ Excel-ში შექმნილი კალკულატორი, სადაც შეიძლება ჩამოტვირთო და მე გამოიანგოთ მე მე რა ვიცი, ძალიან სასაცილო ხდება ეს ყველაფერი. ანუ პეტიციაც შეიქმნა, როგორც ნახე. ეს იმას ნიშნავს, რომ მაინც რაღაცნაირად იბრძოლებთ თვლილებისთვის ისე თუ ხო, მე ხა რაღაც ესე ბრძოლის ორგანიზატორად და მომწოდებლად არ გამოვდგები, მაგრამ თუ იქნება ეს, რომ აი იქნება რაღაცა პროტესტი, მე ამაში აუცილებლად მივიღებ მონაწილეობას. უბრალოდ იმიტომ, რომ აი დაანახო რაღაც ჯერ ერთი საზოგადოების გარკვეულ ნაწილს, ეკაიცით, იმიტომ რომ რაღაცა ხალს გონია, რომ აი არაფრის გამო ამასაც ხო მოუმატეს ფული და კიდე რაღაცებს ლაპარაკობენ, რა უნდათ? ანუ არის ესეთი, მე მაგალითად ჩემს ირგვლივ, რა ვიცი, ჩემმა დამირეკა და მითხრა, რომ რა кайია ხელფასი გემატება, ხო? ანუ რეალურად ესე რო აუხსნა ყველას, არ გამოდის და ხო ნებისმიერ პროფესიაში ასეა, რომ შიგნით რაც ხდება, მარტო ამ ადამიანებმა იციან, ხო? იმ პროფესიაში ჩართულმა ადამიანებმა და არ გამოდის ეს, რომ ყველას აუხსნა, მაგრამ ის რომ დაუშვათ სამი წრომ ძალიან კარგად იცის რა გააკეთა. ანუ ვის დაარწა ამით, ეს ძალიან კარგად იცის, ეგ ფაქტია რა და ამიტომ მე პირადად ეს პეტიციაზეც მოვაწერე ხელი და რა ვიცი ხა რაც იქნება, ნუ არის რაღაც გარკვეული ჯგუფი მასწავლებლების, რომელიც პირად შეხვედრას ითხოვს მინისტრთან და არის რაღაც რა ვიცი სხვადასხვა გვარი აქტივობები დაგეგმილი და შევხედავ, ნუ მე პირადად მაქვს ამ პროტესტის განცდა და ვეცდები რომ გამოვხატო. აი პირველად მაქვს მომენტი იმისი, რომ ვფიქრობ ამ სისტემიდან წასვლაზე მართლა. აი ეს რეალურად უკვე მგონია რომ ჩემი რაღაცა უკვე გავაკეთე უკვე რაც შემეძლო და ეხლა ეს ხალისი აღარ მაქვს რა. უბრალოდ მიყვარს ძალიან ჩემი პროფესია და მიყვარს ბავშვები და არ ვიცი ამ ნაბიჯს როგორ გადავდგა, მაგრამ ხალისი ნამე კარგა.
და ეს არ არის მარტო მატერიალური, სულ არაფერი არ შეცვლილი იყო მატერიალურად, ეგეთი განცდა ხო არ მექნებოდა, არა. ეს არის დამოკიდებულების მომენტი ცალსახად, როგორ გიყურებენ ისინი, ვინც იდეაში გმართავს. ხო, აი როგორ გიყურებენ.